Pop ჯგუფ Spice Girls-ის ყოფილი მონაწილე, მომღერალი და დიზაინერი ვიქტორია ბექემი ბრიტანეთის იმპერიის ორდენის მფლობელი გახდა. მოდის ინდუსტრიაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ვიქტორია ბექემი პრინცმა უილიამმა დააჯილდოვა. დაჯილდოებაზე ბუკინგემის სასახლეში ვიქტორია ქმართან, დევიდ ბექემთან და მშობლებთან ერთად მივიდა. ჩემთვის უზარმაზარი პატივია, რომ დღეს ბუკინგემის სასახლეში მიწვეულთა შორის აღმოჩნდი. მე ვამაყობ, რომ ბრიტანელი ვარ და მეამაყება, რომ ორდენი კემბრიჯის ჰერცოგისგან მივიღე. თუ კი შენ თავისუფლებას ანიჭებ შენ სოცნებებს და ამასთანავე ბევრს მუშაობ, მწვერვალები შეგიძლია დაიპყრო. მე უზომოდ ბედნიერი ვარ, რომ ამ შესანიშნავი მომენტის ქმართან და შობლებთან გაზიარება შემიძლია. მათი სიყვარულისა და მხარდაჭერის გარეშე ეს ყველაფერი შეუძლებელი იქნებოდა. დიზაინერული სამოსის გარდა ვიქტორია ბექემმა მზის სათვალეების სერია და პარფიუმერული არომატი Intimately Beckham შექმნა. ვიქტორია ბექემმა თანამედროვე მოდის გზამკვლევიც დაწერა. ვიქტორია ბექემი ოჯახში მეორე ორდენოსანია. მისმა ქმარმა ბრიტანეთის იმპერიის ორდენი ჯერ კიდევ 2003 წელს მიიღო, როდესაც ის ინგლისის ნაკრების კაპიტანი იყო. წელს თებერვალში რამდენიმე ბრიტანულმა გაზეთმა დაწერა, რომ ჰაკერებმა 41 წლის ფეხბურთელის ელექტრონული ფოსტა გატეხეს, რის მერეც აღმოჩნდა, რომ ბექემი სამეფო ოჯახის მიმართ კრიტიკულად იყო გაწყობილი. ბექემების წარმომადგენელმა მაშინ განაცხადა, რომ გასაჯაროებული კერძო წერილები ჰაკერების მიერ იყო რედაქტირებული. ვიქტორია ბექემთან ერთად ბუკინგემის სასახლეში მიწვეულები იყვნენ ოლიმპიური ჩემპიონი მრავალჯერში ჯესიკა ენის ჰილი, თეატრალური მსახიობი მარკ რაილენსი და პარაოლიმპიელი ცხენოსანი სოფი კრისტიანსენი.